მოგესალმებით და გაგდოთ რომ დროებით შესონების შემდეგ ისევ დაბრუნდით ეთერში. მოვალეობა, რომლის შესრულება ჩვენ რა გავარდეს, ფიქრობთ პირნათა თუნდა შევასრულოთ. ასე თქვათ გაგაცნობთ, ვინ და რატომ მოვიდა თქვენამდე, ანუ ჩვენი ვინაო. კარგი, ახლა მაგდე მიდგომოდგომას საერთოდ რომ მიაქვს და პირველი რუბრიკა, რომელსაც ჩვენ გაგაცნობთ, ვიქრება ლაილაი პილოსი, სადაც ზედმეტად საინტერესო სიუჟეტებს წააწყდებით. კლიპომანიაში ისევ და ისევ სავსე ხორჯინი და არასათამაშოებით, არამედ კლიპები და ხონძრული გესტუმრეთ. მე და პოეზია რუბრიკა, რომელიც გამახსოვრდება, მაგრამ შესაძლებელია რომ არც კი დაგვავიწყდეს. პატარები, რომლებიც ბავშვობიდანვე ეჩვევიან იმას, რაც შესაძლებელია მათი ცხოვრების წესას იქცეს. ანუ იმას გიხსნით, რომ კაგედია სახელში ოჯახის დიპლიუსია. რუბრიკა, რომელიც ახლა გვინდა გაგაცნოთ, ეს არის არასიმღერის სახელწოდება სტუმრად მეთვი, არამედ რუბრიკა. ამ რუბრიკებში ჩვენ ვეწევით იმას, ვისაც თქვენც და ჩვენც დიდი სიხარულით შევხვდებით. მე მგონი ბევრი ვისაუბრეთ და დრო რომელიც ჩვენ გამოგვიყვეს გადავაშორეთ. გული არ გაიტეხო გვანცა, ამას შენსა და ჩემს კარდამაინც ვერავინ არ გაიგებს. ამიტომ ჯობია ეკრანი ჩვენს მეგობრებს დავუთმოთ და ჩვენ კი ოცნება გავაგზავნოთ. მე პირადად ნამდვილად არ ვაპირებ ოცნებას. შენ კი რამდენიც გინდა იოცნებე. ოცნება უფასოა, ჩვენი საეთერო დრო კი ფასიანია. ამიტომ სწრაფად ავიკრიფოთ გოდანაბეთ და გავქრა დაკიდან. კარგად.